Ivanovici, da, bine, să mă găsesc la bit, bravo, halfova, ce bravo, stumrienoba, studiași. Tot ce mai am dat nahot sujet, era ce pauș să ghitre, bine, vingine, gama, uite, și era ce obli profesia, să se halef de pasuhos. Per burteli, antkot, mașuli, mama savit, ce ne respede, da, bine, antkot, și pasuhos, hoaic neboda, ragbisti, rogor, stai, da, de da savit, mehanzra, sustis, că sunt armă de la biromilic, zlier profesia, stai, opnut, gaițeni, sujet. Როცა situația s-a gangeboa, Elena Novikova მიუხედავად სქესისა და საკუთარი არანაკლებ მნიშვნელოვანი მდგომარეობისა, დაძაბულ რეჟიმში მუშაობა უწევს. 6 თვის 2 სულის მაშველი მეხანძრის დანახვა, ბევრ დაზარალებულზე შოკურ თერაპიასაც კი ახდენს. Ელენა კი ამ დროს მშვიდად განაგრძობს დაკისრებული მისიის შესრულებას. Ჩემ მეუღლეს მოსწონს ჩემი სამსახური და ბიჭები უფრთხილდებიან. Roi chlor sulivar. Ce mișuliți tu gamova mașfelian mehanzre? Cargi ikneba. Mi se merte bistem gzaure bist ovot regan sfoa bulik teba. Zogi megoprule, zogi ke agresiuli. Sami shulis de da trei sume te snate sa ce stane tare si mi spus ramo jahi arcinas. Drevendeli profesii sar ce vaza, ca ce rue bist gamo dit han sar cu picria. Ati celi zagi ogi ce mi ugle usina tru arista, ragat scumunda game ke tebi, da ca da uțpuite da pirula David Regi a gis compania și mușa oba. Rugot ce mi ugle da ojahit rebi moekide, n-am sat mesca ca gebit. Ai să rom moekido. Vela mama cați, ho, mașini, agata e roda, mandilus ne suple bebi, da, cali suplo, tavi supali, kneboda, da, ovo tu este tot din neboda, ro, is mandilus, ani aris, da, aris, bebi mama cați, zgan și bocile. Rogor Piclop, trudi si rog, o să și odres calta uple bebi. Sam sa hușit, da, gare. Ogeh și rog, o prușire. Ce-am tu ale biari, ai calebi? Armiruția uple bebi, star webis. Atunci unde irgueva, magram sa, dar vad odio hepsi, sa dat, arariș jansarim, gomare, val. Ruamar, suga, ochmes mașini. Am gândit pro sa zoga doi bași. Catana, sore, bule, biari, am cale, da, mama, ca se trezi de obit, aram, to sa cartul și aram, to sa cartul și. Tu mă tu plebeps vin me dar gos, sa te nadu pasuhis gasat se mai sa cartul os caltarag vis nagrabi, fantastiur fizicur pormașim opeba. Gundi Europis čempionatis tu sem zadeba da gazliere bulot vargișops, arim holot stadion se aramet kuchașic. Vici da vici, pentru ne absurd ca o te iegne. Ara, aș ca vici ops hana ham ceagrat, e pak tu iamara. Nu, ați zal mai ți sa. Asta tu isa, ce ar vici agrem, troit. Საყვარელ სპორტზე უარს მხოლოდ მაშინ იტყვიან, როცა დედის სტატუს სიდედრის სტატუსიც მიემატება. Ნამდვილად არ მინდა, ეხა სიძე იჯდეს ტრიბუნებზე და მიყვიროდეს მინდი სიდეროლელო დადრეო. ამიტომ ან არ უნდა გავათხოვო მალე, ან კიდე უნდა თავთოვოსა. Ertel Magaselbovi, da, brunde, studiezi, ce este umreptan, ertel, bravo, umrie, nu, bas, gogs, da, dragața, am șem troși, genderul italian, soroba, mascara da, raulia, ce este sanobit, ludnu operație. Calta Giudus, seremul Nagrabis Turneli, Nuki Ediberidze, Uprosi Inspectori, Departamentul Uprosi Citaneșenze, Ina Bahturidze, Genderis Globis Specialisti, Calta Ponuti Sakartuelo și Sarmo Adganelidam, Sahiobi, Taku Abashidze, unde vi s-au vrut să liem pe Calta Uplebebze, Rogor Irveva, Anam și Mtrove și Mama Cati Suplebebs, Rogor Daice, Sakutar Uplebebs, am născut o vogoiană, bit Ihila, Sore, Tabda, Sakutar Uplebebs, da, ce-o tau? Da, am metodat să mi-am arătat. Da, mi-am arătat să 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 mi ეს პრობლემები დღეს ჩვენ საზოგადოებაში არსებობს და პატრიარქალური საზოგადოება არის ზოგადად ქართული საზოგადოება და კაცი რომელიც არის ყოველთვის ძლიერი ითვლება არის წარმართველი ოჯახში სამსახურში და ასე შემდეგ. Მაშინ კითხოთ, პატრიარქალურ საზოგადოებას თუ სად იღვევა და რა შემთხვევაში ჩვენი უფლებები თაკო
მინდა დავიწყო სახიობი, რომელიც ასხადებს, რომ მისი უფლებები ამ სამი თვის განმავლობაში, რაც ის საინტერესო მდგომარეობაში იმყოფება, უკვე დაირღვა. კი, ნამდვილად. საერთოდ ქალების უფლებები ძალიან ხშირად ირღვევა ხოლმე. მინდა გამცნოროთ აკუარი ორსულად. მაყურებელი უკვე იცი. შევახსენოთ. ხო, ანუ ძალიან ხშირად ირღვევა ხოლმე ქალების უფლებები, ზოგან ერთ-ერთმა რესპონდენტმა თქვა, რომ ოჯახშიან. ვერ ვიტყოდი, რომ მხოლოდ ოჯახებში ირღვევა ადამიანების უფლებები. ჩემ შემთხვევაში სად ირღვევა? ჩემ შემთხვევაში დაირღვა ჩემი უფლებები, როგორც ქალის და როგორც ორსული ქალბატონის, იმიტომ რომ ერთ-ერთ კასტინგზე, რომელზეც მე ვიყავი, მათ განვიცხადეს, რომ ნუ აი ძალიან მოგვეწონეო და ნუ არაჩვეულებრივი იყო, მაგრამ არა მიყვანეს, იმიტომ რომ მე ვიყავი ფეხმძიმედ. და ეს იყო ისეთი მიზეზი, რომ ნუ აი სამწუხაროდ ის ფეხმძიმედ არის. Ну ამ ადამიანებისთვის მითა გავაცხადე, რომ საბედნიეროდ ვარ ფეხმძიმედ, არა სამწუხაროდ. თუმცა არ ვიცი, მე ვთვლი რა მოიმოქმედე. არაფერი არ მომოქმედებია გარდა იმისა, რომ ეხლა განმაცხადეთ თქვენს ეთერში. არ ვიცი, იცი რა არის, სიმართლე რომ გითხრათ, არც კი ვიცი რა უნდა მოიმოქმედო ამ დროს. ბევრმა ქალმა არ იცის და ეს ძალიან დიდი პრობლემაა. ძალიან დიდი. რა უნდა როდესაც ვთქვათ ოჯახში, სამსახურში, ქუჩაში, სადმე ირღვევა ქალის უფლებები? რა უნდა ქნას მან, როგორ დაიწყოს? პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქალებმა ამის შესახებ ისაუბრონ, როგორც თაკო საუბრობს. ეს არ არის ვთქვათ სირცხვილი, თუნდაც ოჯახში ძალადობის შესახებ, რომ განაცხოდო და ისაუბრო. და დაიცვა საკუთარი უფლებები, არსებობს ორგანიზაციები, რომელსაც შეგიძლიათ მიმართოთ, არსებობს სპეციალურად მომშავე ორგანიზაციები, რომლებიც ოჯახში ძალადობაზე მუშაობენ, ზოგადად ძალადობაზე იცავენ ქალთა შრომით უფლებებს და თუ ადამიანი მოინდომებს და დაფიქრდება იმაზე, რომ ის არის მსხვერპლი გარკვეულ შემთხვევებში, მას იცავს კანონიც, თუმცა უნდა იცოდნენ ამ კანონის არსებობის შესახებ. ეს არის პრობლემა. დღეს საქართველოში არსებობს შრომის კოდექსი, რომელიც გარკვეულწილად კი იცავს ქალის უფლებებს, მაგრამ თავარი პრობლემა, რაც ამ შრომის კოდექს გააჩნია, არსებობს ის, რომ კი წერია კოდექსში, რომ ორსული ქალის დაწუნება სამსახურში იმის გამო, რომ ის არის ორსულად, არ შეიძლება, მაგრამ არ არსებობს სანქციები, რომლებიც იმ შემთხვევაში თუ კი დაირღვევა, აი რა სანქციები უნდა, კი ეს არის, რა სანქცია უნდა ამოქმედდეს? საინტერესოა, ირღვევა თუ არა ორსული უფლებები დეპარტამენტში, კონტერორისტულ დეპარტამენტში, სადაც მუშაობს ნუკი და რა შეხედავ ადამიანს, არის ნუკი, ანუ ყოფილი მოდელი, მოცეკვავე, ნაზი გარეგნობის ადამიანი, რომელიც ასხავს სიძლიერეს. აი, რამ განაპირობა თავიდან მინდა კითხვაებს ის პროფესიის არჩევა? იმან ხომ არა, რომ თქვათ, იგივე მამაკაცის მხრიდან გზნობდი ყურადღებას, რომელიც ზოგჯერ ზედმეტ. იცი რა, მინდა დიდი სიამ მაგით განვაცხადო, რომ ჩემ სამსახურში, შინაგან საქმეთა სამინისტროში, არანაირი ქალის, არც ორსულის, არც არაორსულის უფლებები ნამდვილად არ ირღვევა. ერთადერთი არსებობს ადამიანური დამოკიდებულება, თქვათ, კოლეგების მიმართ და როდესაც თქვათ ანგარიშ გიწევენ ფეხძიმობის პერიოდში, გეხმარებიან, შეღავათებს. ეს არის უბრალოდ ადამიანიდან არის 4 ქალი ამას ისეთ. ხო, ანუ ჩვენს დეპარტამენტში ხო ესე 6 ქალი ვართ და რა თქმა უნდა ჩვენი კოლეგების მიმგან გვაქვს რაღაცა განსაკუთრებული დამოკიდებულება. გვიფრთხილდებიან, გვივლიან, შეღავათს გვიწევენ, მაგრამ ეს როგორც აღნიშნე, უკვე ეს არის პირდაპირ ადამიანური დამოკიდებულება. თუმცა მაინც არ დამოკიდებულებენ მამაკაცები, როდესაც მე არის რაღაც საზოგადოებრივი აზრი ამაზე და თქვენც მინდა მე კომენტარი გააკეთოთ, რომ ეს არის მამაკაცის საქმე და გვერდით არის იგივე ფუნქციის ქალბატონი ოღონდ. ხო, როგორი დამოკიდებულება აქვს? რამდენად ჯანსაღებთ? ეცით რა არის, დღევანდელ პირობებში მე ვთვლი, რომ უკვე ძალიან ბევრი ქალბატონი მუშაობს შინაგან საქმეთა სამინისტროში, პოლიციაში, რაღაცა პოპულარულიც კი გახდა და წარმატებებსაც აღწევენ და აქ არანაირი თქვა დაბრკოლება მათ არიქმნება, თქვა წინსვლაში, კარიერულ წინსვლაში და პერიგი თუ ის არის მოწოდებით, თქვა თავის სიმაღლეზე, თუ ის მუშაობს თავდაუზოგავად, დია ყოველნაირად. ეს ხარ კაპიტანი, სადამდე ვაპირებს წინსვლას. იცით რა არის, მე დიდი სურვილი მაქვს გენერალის გახდე. რა გამოვა? კიდე თქვენგან მოვიში, ანუ როგორია საერთოდ ეს რამდენად ჯანსაღია მიდგომა ქალის და მამაკაცის პროფესიაში? ეს საზოგადოებაში ხდება და არა მარტო ქართულში, შესაძაც არსებობს სქესთან დაკავშირებული
profesiei. Da, ești agățat de tăgik, da, ești absolut stereotipul. Rătcuma unde îmi dau. Ar fi ele băi romeli me profesie, agățat biologit, gamom din ar biologit, an gamom din ar ei. Oș, chiar romeli me am tudat ziudoiști, calbat, oni romeli. Oș, șei le băi roi, oș, tu cât daba de bitan, cali an gătit ziudoiști. Oș, chom șemdek idzens profesie, să da mien. Magram, să interesoiți trăris rom. Schiadas cu sazoga doi băși, schiadas cu profesie, tu le băi cali tu spune privat, agățat tu spune privat. Da, ești să interesoiți tu că biologit tu așa, tu cât scăstan mimartebași profesie arsebops, ragata cali san gatis bune privat, ești arșeile, bă, mașii scoală scoală sazogadoi, bă, și te scoală scoală trosi, tu le botezi. Da, ești să interesoiți. Rogoria sazogadoi, bis reacția, ce e Pedro? Am profesie, sucă, da, e uplete, e hlă, cu ea stau lit. Bauschwebs, nu hart, n-a grebis, nu da, am hlă, bauschwebs, rat, cu unde. Nu, rat, cu unde, cu unde sunt cuirs, rogor, doi stihac. Chimana și sus, hoana aeri, var, ce o lebi, sus, hoana aeri. Rat, mă, da, ucult, mă, gram. Ne orem hrib rare, se țit, gonie, trum, ziu, doi, stihac, muheși, adamian, e mereu, am drusava, irichit. Ce-am tăiat și musul, bauschi, dar bași, ce-am pierdut, și vă stau lit, imas rom. Arună gamu iqenos is tavisi zala sustze. Aha. Zlier ze tu gamogiqenabia tsina. Ze sustebs. Saitet ra ari tsiani komunikabiluri adamiani var da ar miqirs urtiertoba. Mitumetes 12 tselia mushaob mtsrnela da var sul mamakatsebshi. Chems irgleb darbashi dzivdos federatsiashi sukatsebi arian da. Ai sportsmen mamakatsebs rogori damokidebuleba aqt sportsmen kalbatonet. Zalian dadebiti mostan pirikit tsutsarepis arvashaeb. Social shot magram minda vutkhra maghorebels lut ar chem mezobel da verazus ver tsarobovedgina ro ikhneboda dzidoisti pirole rats mitkharit rotsa stubrat mokhvet ro araosho san chema dedamtilmas ki ari tsoda anam mais khazi gaesoda mais rogor mokhtado rogor mekti ojekhi rotsa shekmenit khonda time out ese tvkot agabuli da shemda gaftet ki imitoro stavlobdi studenti viqavi mere mets davpegzimdi shuls velodebodi da ai tsarmovedginet is 5 tseli Ragat salien din depresie și uicave. Hamag lars se darmit cu echla gavam și anum. Frate, acolo o jachi din midio, da, nu uiți, mi-au dat ce-mi chiman, nu e psa. Asta ar fi dat din. Ești helat salvat moc, crata ne zobel vadu. Am zis că e greu. Ala depresie, da, vin. Da, da, salien mi-a fost. Să cazul, ce am dat și ideea, ce am trebuit să-ți scalim, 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 Da, este reproducția funcției, ați bune privat cu la calsaus. Am zis că am zalian și eu la calisul plebebi, o jahis mhridanat, da, dam sa cum plebi mhridanat. Da, am și în toși, da, unde ga, că tu scalma. Ai calma rău. Zalian pe urmă, da, s-a mai zis, cum ai zis, s-a mai zis, cum ai zis, procent iar am zis, am zis, am plebi, tu li-am roi, roi, o jahis. Zalian, ar da, am tare bine, tine, s-a mai rău, da, că nu, dar e cu sremi, nu, mi-am zis. Unde dare, că s-a uțit, rad ganat sa calis, o jahis, la dobi, o la ze, didi procent, e mega mova, scade, numărul, s-a mai zis, ce uze, dare, unde miro, o la neiri informația. Შეიძლება მიიღონ ფსიქოლოგიური დახმარება, ასეთად შეუძლია მიიღონ იურიდიული დახმარება, ეს არის 239-93 და მიმართავ ყველა ოჯახში დაავადების მსხვერპლს. დარეკონ აუცილებლად ამ ნომერს და მიიღებენ ყველანაირ ინფორმაციას, რაც მათ აინტერესებთ. მათ შეუძლია იმ შემთხვევაში, თუ გაუსაძლესია მათი მდგომარეობა სახლში დარჩენის, მათ შეუძლია თავშესაფრითაც კი მიიღონ დახმარება. კი, ძალიან აქტიურად სარგებლობენ და მინდა გითხრათ, რომ საქართველოში ყოველი მე-11 ქალი ამბობს, რომ არის ოჯახში საავადობის მსხვერპლი. Და ეს არის ძალიან დიდი პროცენტი, მინდა ვთქვა, და თავშესაფრებშიც სულ ყოველთვის არის გადატვირთული და ხშირ შემთხვევაში არც კი არის ადგილი, რომ სხვა ქალებიც შეიყვანონ, იმიტომ რომ იქ მხოლოდ 3 თვე შეუძლიათ ქალებს გაჩერდნენ. ანუ ასეთი თავშესაფრები არსებობს? კი, არსებობს საქართველოში, თუმცა დიდი რაოდენობით არ გვაქვს. რა არის ამ დროს გამოსავალი? ალბათ ის, რომ ქალმა მიიღოს მეტი ინფორმაცია საკუთარ უფლებებზე, ილაპარაკოს სამართლებრივ ორგანოებთან. ძალოს თავისი თავისუფლებისთვის უფლებებისთვის თუ გაჩუმდება და ფარხმალს დაყრის ხო არაფერი არ გამოვა ამით თავი არის მებრძოლი ბუნება ქალებს ეს ყოველთვის გონდა და არ უნდა მოვეშვათ არ უნდა შევეგუოთ არა თავის დაცვა უნდა შევეგუოთ უსამართლო ხო ახლა და შეკრონა გეორგი პრობლემა არის ეს სიჩუმე
Da, ertet kleve bis mihevit samtuhar tsoledes aris ai khmis amoghebaze rosav saubrob 78% kalebis tulis rom ojakhshi zaladoba aris es aris ojakhis problema da ojakhshi da es aris sirtsvili romedes ar unda vilaparagot. Ai luda mitse khales cheva sa khales khveniat amis da vtkat ver midian ramaze khmamagol vilaparagot khumrobit itsakhi ratkomanda kapotoni luda gvasstavlis. Როგორ მოიქცა? როგორ დავამართა? მოგძანდით? გასწავლეთ ილეთებს. ჩვენო შეიძლება ისილებს. მაგალითად თუ ვიღაცა ჩემნაირი ბოროტ მოქმედი აღმოჩნდა ვინმე ადამიანი, მე ხალ ნახოთ რა ბედი ეწევა მას. დავიშვებშიდებით მიკროფონს. ვასიკო, მე მინდა მაყურებელი დავუმჩნდა რომ მთელი ერთი კვირის მანძილზე ვასიკო სწორად დაცემაში ვარჯიშობდა. Мамакаци რომელიც ცეკვის დროს გამიკეთებინა რადგან დაინდობთ მაინც ალბათ. ა ჯერ და მიგეს მოგესალმენ რომ წაგაქცია რა საინტერესო. ეს საერთოდ აი თქვა მოვიდა რაღაცა ესე რომ აი აგი მაინც მაგრამ იმ კაცების საყურებოდ მინდა თქვა, ვინც გადაწყვეტს რომ ქუჩაში დაარღვიოს, თქვა ქალთა უფლებები, ქუჩაში არ დაგხვდებათ ესეთი ლეიბი და გაგაბძიმებთ დაეცემით. და იმედი მაქვს რომ მომზადებული ქალბატონები დაგხვდებიან. ჩვენი გაძლიერებული იუდეს აკადემიაში ბელიაშვილის 5 ველით მომზანდით გოგონებო. ძალიან დიდი მადლობა. უფრო ნაკლებად დაერღვა. წინასწარ ყველა ქალბატონს გილოცავთ დედის დღეს. და მე მინდა სულ ბოლოს თქვა იმ აქციის შესახებ, რომელსაც მოიცავს ქალთა ფონდი საქართველოს საზოგადოება. ანუ თქვენ გეგმავთ აქციას სხვა მამარტი. როგორი ეს მამარტი? რომელიც იქნება სხვა მამარტი იქნება ზუსტად ქალთა შრომით უფლებებს მიეძღვნება. ეს გამოფენა და იქნება დისკუსიაც, რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ ქალთა უფლებებზე და იმ დარღვევებზე რაც ხდება, იმიტომ რომ საჭიროა რომ საზოგადოებაში დაიწყოს ამაზე დისკუსია. იმიტომ როგორ თაკოას ახელებს და ბევრი ადამიანის პრობლემა ის რომ ორსულობის დროს ხშირად ხდება და არა მარტო ორსულობის დროს ქალებზე ქალებისთვის სამსახურზე უარის თქმა ამაზე ყველაფერზე ჩვენ ვისაუბრებთ და იქნება გამოფენა რომელსაც ქალი არტისტები მიიღებენ მონაწილეობას და ძალიან საინტერესო გამოფენა იქნება და ვეპატიჟებით ყველას ქალთა პროცენტულად უნდა ვაღიაროთ რომ გაცილებით მეტი პროცენტია მამაკაცების დასაქმებული კი ესეც ფაქტია და ესეც იქიდან გამომდინარე იმ გენდერული როლიდან გამომდინარე და იმ რეპროდუქციული ფუნქციიდან რაც ყველა ხო, მაგრამ ბოლო წლებში მაინც მე მგონია რომ უფრო გამოსწორდა. კი, მაგრამ დასაქმებასთან ერთად პრობლემა ის არის რომ თანამდებობრივად ქალები ყოველთვის იკავებენ დაბალ პრესტიჟულ და დაბალ ანაზღაურებად სამსახურებს. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ იყავით ჩვენი სტუმრები. მე უსურვ ყველა ქალს რომ თუ მათი უფლებები მაინც ირღვევა მიმართო მამაკაცებს ისაუბრონ რჩევებს თქვენ მეცით და მაინც საქართველოს შეუსრულებელ ყოველს. მამაკაცებს თქვენ ამველით პატიოსანი ძალიან ბევრ ყვავილებს. სამართ რო ამაცა ასე შემდეგ. რეკლამის დრო დადგა, რეკლამის შემდეგ სხვა თემებით დაბრუნდებით დროებით.